PMG. Rokavširების გაერთიანება უმუშევართა შემწეობის შემოღების ინიციატივით გამოდის. გაერთიანების ინიციატივით შემწეობა იმ მოქალაქეებს უნდა დაენიშნოთ, რომლებიც ბოლო 12 თვის განმავლობაში მუშაობდნენ, მაგრამ სამსახური დაკარგეს. შემწეობის მინიმალურ თანხად 200 ლარი დასახელდა, რომელიც უმუშევრებმა უსამსახურო დარჩენიდან 6 თვის განმავლობაში უნდა მიიღონ. რა დაუჯდება სახელმწიფოს აღნიშნული შემწეობა და რას გულისხმობს კვლევა, რომლის პრეზენტაციაც დღეს შედგა. ლევან თაღიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. Adiak Beka Mehla Helshimichiras, Frederick Ebert is Megan Hoselebuli Kuleva, Romas Datnovitats, Sakatos Rokoshirabis Gartianeba, Ahali Sakanum Dublo Initiative with Gamodis, Chon Resaubret, Prokoshirabis Hemzonosta, Miss Specialist Epsis in Amboberum, Sakatolo Shishas Lua Male, Adamian Mamusherobis, Shems Eobami, Ronadat Kulis Hops, Otsulian Yojahistis Gang Utunili Sarsebo, Minimum Zem Mates, Razaris Toshidahlo, Dorasilaris and Zaureba. ნახოთ ზუსტად რითი განმარტავენ ამ ინიციატივის საჭიროებას საქართველოს პროფკავშირების გაერთიანებაში. Საუბარია როგორც უმუშევრობის შემწეობაზე, ისე პროფესიულ გადამზადებაზე, რაც მე ვფიქრობ, რომ გახლავთ გამოსავალი იმ ჩიხური სიტუაციიდან, იმ გამოწვევებიდან, რაც ნომერ პირველი პრობლემა გახლავთ საქართველოში, ეს არის დასაქმება და უმუშევრობა. Როგორც მინიმუმ, თუ მთლიანად არ გაითვალისწინებს ხელისუფლება საკანონმდებლო აღმასრულებელი ჩვენს რეკომენდაციებს, რომელიც მოწონებული იქნება და არის უკვე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, პოლიტიკური ნება უნდა გამოავლინოს. Მუშაობის შემწეობა გულისხმობს ბიუჯეტიდან გარკვეული თანხის გაცემას, რაც ჩვენი აზრით უნდა იყოს 4 სულიანი ოჯახის საარსებო შემწეობაზე უფრო მეტი და ეს არის დაახლოებით 200 ლარი. ეს არის მინიმალური თანხა, რომლითაც ადამიანმა შეიძლება იარსებოს საქართველოში, ხოლო შემდგომ პერიოდში უკვე შესაძლებელია ვიფიქროთ უკვე მუშაობის დაზღვევაზეც, რომელიც ევროპის ბევრ ქვეყანაში მოქმედებს. Specialists ასევე დათვლილი აქვთ ის თანხა, რაც საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან იქნება საჭირო. ისინი ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ დაახლოებით წელიწადში 48 მილიონი ლარის მობილიზება გახდება აუცილებელი. აღსანიშნავია, რომ ეს თანხა არა მხოლოდ მათი დახმარების, არამედ მათი გადამზადებისთვისაც დაიხარჯება. სპეციალისტები ჩვენთან საუბრისას ასევე განმარტავენ, თუ რა შემთხვევაში დაინიშნებათ ან მოეხსნებათ ადამიანებს უმუშევრობის დანაზღაურება. წლის განმავლობაში 2015 წელს ჩატარებული კვლევის მიხედვით დაახლოებით 40,000 ადამიანი კარგავს სამსახურს და მათი უზრუნველსაყოფად ბიუჯეტიდან საჭირო იქნება 58 მილიონი ლარის გამოყოფა. გარდა ამისა, ჩვენ თვლით, რომ დღეს უკვე უმუშევრებისთვის, დღეს ვინც არის უმუშევარი, მათთვის აუცილებელია მომზადება გადამზადების პროგრამები, რათა მათ შეძლონ შესაბამისობაში მოვიდნენ ბაზარზე არსებულ მოთხოვნასთან და ამისათვის 10%-ის გადასამზადებლად წელიწადში დაახლოებით 27 მილიონია საჭირო. Ако იმასაც გეტყვით, რომ პროექტის წარმატებით განხორციელების შემთხვევაში მომავალში იგეგმება უმუშევრობის დაზღვევის ამოქმედება, თქვენს ყურადღებას კიდევ ერთ ფაქტზე გავამახვილებ. Არსებულ კვლევაში აღნიშნული არის, რომ ოფიციალური მონაცემები, რომელიც ამბობს, რომ 13.19% არის უმუშევრობა, არის არაზუსტი, რადგან ამ რიცხვში ის ადამიანები შედიან, რომლებიც საკუთარი საჭიროებისთვის აწარმოებენ სოფლის მეურნეობის პროდუქტს. ფრიდრიხ ებერტის კვლევაში აღნიშნული არის, რომ სუბიექტ მოსახლეობის მიერ სუბიექტურად აღქმ უმუშევრობა არის 22.2%. მადლობა, ეს იყო ლევან თაღიაშვილი.